რვა ოპოზიციონერი ლიდერის წინააღმდეგ აღძრულ სისხლის სამართლის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა კვლავ დახურულ რეჟიმში მიმდინარეობს. მოწმეთა გამოკითხვები დასრულებულია, შესაბამისად დღევანდელ პროცესზე წერილობით მტკიცებულებებს იკვლევენ. ადვოკატების ინფორმაციით მომდევნო სხდომების გრაფიკი დღეს უნდა შეთანხმდეს. დღევანდელ სხდომას 8 ბრალდებული პოლიტიკოსიდან მხოლოდ მიხეილ სააკაშვილი ესწრებოდა. მესამე პრეზიდენტი ბადრაკ სიტყვიერად დაუპირისპირდა. ვიდეო ჩანაწერი სოციალურ ქსელში გავრცელდა. ამ სასამართლოში ძალიან მძაფრად სცემს რუსული შარდის ცემს როგორც შემადგენლობაში ასევე აი ამ ბადრაგის მხრიდან რომელსაც ეგან ბრძანება გასცა ჩემთვის ბორკილები მოეჭერა ხელზე კარგად მოუჭირეთ ბორკილები ესე ჭორნულურად გასცა ბრძანება იმიტომ ეს არის რუსეთის დაკვეთა ეს არის ესენი გონიათ რომ ვითომ არაფერი ეს არის რუსეთის დაკვეთა და ეგ ასე რომ მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ ჩვენ უნდა გავიდეთ თავისუფლებაზე ჩვენ უნდა აღვიდგინოთ ჩვენი ღირსება ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ჩვენი სიამაყე იმიტომ რომ ჩვენი სიამაყის მოკვლა იყო ივანიშვილისთვის და ერთმანეთს რუსეთის თავარი დაკვეთა დამცირება საქართველოში და საქართველოს სიმბოლოების და ვერ დავშვიდები, იმიტომ რომ სანამ თქვენ ესეთ მონები ხართ, ვერ დავშვიდები, იმიტომ რომ მეწოდებით და ვიცოდებ, მართლა მეწოდებ. და მე და გითხრათ, ან თავისუფლება, ან სიკვდილი. და იქნება თავისუფლება და იქნება ჩვენი მტრის და მისი დამქაშების სიკვდილი. ამაში ეჭველ მეპარება, იმიტომ რომ ჩვენ ამას უპასუხოდ არ დავდგებთ. სააკაშვილმა ქვეყანაში არსებულ ვითარებაზეც ისაუბრა. ქვეყანაში დგას რუსული შარდის სული. იქ სადაც თვითმარქვია ხელისუფლება დგას უკანა თათებზე და რუსეთს შეყურებს თვალებში და ცდილობს ყველა მისი სურვილი გამოიცნოს და შეუსრულოს. რათა ყოველკვირეულად ბინძურმა დედაკაცმა ზახაროვამ შეაქოს მორის პრესკონფერენციაზე. და ამ ზახაროვას რომ სადმე გადაეყაროს თავმოყარე ქართველი ასეთები კიდევ დარჩა ბევრი. და უხეშად გასცეს პასუხი, ესაც ქალებზე ძალადობა ჩაითვლება და მასეთ საქმეს აღძრავენ. ის რაც კახეთის სასტუმროში მოხდა არ შემთხვევითია და არც ერთეული და ეს ყველა მიცის. შემოსეული ხორები გვექცევიან როგორც დაპყრობილ ქვეყანას, სადაც მოსულა ის რაც მათთვის მათ ქვეყანაში არის შეუძლებელი. ჩემ დროს არ იყო რუსული ტურისტები, მე გავხსენი მათ საქართველოში უვიზო მიმოსვლა. მაგრამ რომელი რუსი გაბედავდა სააკაშვილის დროს, ასეთი რამის გაკეთებას გაფიქრებასაც კი და შეიძლება იცოდე რა მოვიდა. ოპოზიციის წინააღმდეგ მიმდინარე საქმესთან დაკავშირებით წერილი გავრცელა პატიმრობაში მყოფმა ელენე ხოშტარიამ. დღის წესრიგი ბუნებრივად გადავსებულია ინფორმაციით, თუ რას უპირებს ბიძინა ივანიშვილი ოპოზიციის ლიდერებს. სინამდვილეში კი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუ რას გვიპირებს ივანიშვილი. მნიშვნელოვანია ჩვენ რას უპირებთ მას. გამარჯვებისთვის კი ჩვენ გვჭირდება არა მხოლოდ ერთიანობა, არამედ თანმიმდევრული და დისციპლინირებული მუშაობა. ყოველდღიურად თქვენ უნდა ხედავდეთ არა პაპუაშვილს, არამედ ოპოზიციის ლიდერებს, უნდა ხედავდეთ არა ცალ-ცალკე პარტიებს, არამედ ერთად მოსიარულე ოპოზიციას, არა კამათს, რომელ არჩევნებში ვინ მიიღებს მონაწილეობას, არამედ ბრძოლას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის. ყოველდღიურად თქვენ უნდა გიხსნიდეთ ოპოზიცია, რომ რუსეთი მარცხდება და უკრაინა იმარჯვებს, რომ დასავლეთი გაძლიერებულია და რუსეთი დასუსტებული. უნდა ხედავდეთ, როგორ იცავს ოპოზიცია უსამართლოდ და ჩაგრულ ნებისმიერ ადამიანს, როგორ ამხელს და აშიშვლებს სისტემას. აი ეს უნდა ვაკეთოთ ყოველდღე. ეს არის ის, რაც ჩვენ შეგვიძლია და გვევალება. ეგრეთ წოდებულ საბოტაჟის საქმეზე გიორგი ვაშაძე, სურა ჯაფარიძეს და ელენე ხოშტარიას 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. მიხეილ სააკაშვილს 3 წლამდე ვადით ციხე, ნიკა გვარამიას, ნიკა მელიას, მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძეს კი 2-დან 4 წლამდე ვადით პატიმრობა.